მაღაზია ატელია უთლეთი მსოფლიოში ცნობილი ევროპული და ამერიკული ბრენდების უდიდესი არჩევანით გამოირჩევა. გეტყვით, რომ მაღაზიას განახლებული საცურაო კოსტიუმების კოლექცია შეემატა, რომლის რაოდენობა 15,000 წილდება. ატელია უთლეთის ჯგუფმა გიორგიოს რანჩოში საცურაო კოსტიუმების ჩვენება გამართა. ფოტოვიდეო გადაღებაში მონაწილეობას რამდენიმე მოდელი იღებდა. მათ საცურაო კოსტიუმები მოირგეს და ფოტოკამერის წინ იპოზიორეს. ამასთან ერთად მომხმარებელს ატელია უთლეთის Facebook გვერდზე პირდაპირ ეთერში ახალი კოლექციის ნაწილის ნახვა შეეძლოთ. გეტყვით, რომ Facebook გვერდზე პირდაპირ ეთერი ტელეწამყვანმა ბახვა ბრეგვაძემ, მსახიობმა ვიკა კალანდიამ და მაღაზიის მენეჯერმა მაკა ყველაიზემ წაიყვანეს. მიუხედავად იმისა, რომ ატელია უთლეთი ერთი წელიც არ არის რაც ქართულ ბაზარზე, განებიურებს დიდი არჩევანით, მრავალფეროვნებით, ასევე არჩეულებრივი ფასით, რაც ყოველთვის მისაღებია და არჩეულებრივი ამბავია, ასევე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მალე გაიხნება ბათუმში ფილიალი და წარმატებას ვუსურებ მათ. დავიწყებ ძალიან კარგი სიახლით. გრანდიოზული ამბავი არის ის, რომ 20 ივლისის პირველ საათზე ბათუმში ვხვნით ახალ ფილიალს. უკვე მესამე ფილიალი შეემატება ატელია უთლეთს. იქნება ძალიან ლამაზი კოლექცია, განახლებული საცურაო კოსტიუმების ფართო არჩევანი იქნება, რომლის ნაწილიც უკვე ლაივით შემოგთავაზეთ. მაღაზია ატელია უთლეთში 50%-მდე ფასდაკლება გრძელდება. Facebook Live-ის გაზიარების შემთხვევაში კი მომხმარებელი დამატებით 10%-იან ფასდაკლებას მიიღებს. გეტყვით იმასაც, რომ 20 ივლისს ბათუმი მოლში ატელია უთლეთის ახალი ფილიალი გაიხსნება. შეგახსენებთ, რომ ატელია უთლეთი ყველაზე დიდი აუთლეთ მაღაზიაა საქართველოში, რომელიც პრემიუმ ბრენდის ქალის, მამაკაცის და ბავშვის ტანსაცმელს, ფეხსაცმელს, საცურაო კოსტიუმებს, აქსესუარებს და პარფიუმერიას გვთავაზობს. Just believe.